და სიმდიდრე ვერ აცხოვნებს ადამიანს, თუ არ აცხოვნებს სინანული, აცხოვნებს სიყვარული და დაუნდობლობა საიდან მოდის კიდევ ვიმეორებ? ეგოთავმოყვარეობიდან. და ამას ყველაფერს განახებს ეკლესია, როცა კითხულობ წმინდა მამებს, რომ ამ გულში მიდის ბრძოლა, თავმოყვარეობა, სიყვარული. დაუნდობლობა მოდის ეგოიზმიდან. და ეგოიზმის დამარცხება არ შეუძლია ადამიანს საკუთარი წე. ეს ღმერთს უნდა თქო, რომ ღმერთმა მოგცეთ სიყვარულის ნიჭი დილასაღმოს ყველა ზრუნვები, რომ ილოცეთ ეფრემ ასურელის ლოცვა იცედი აღმოთო მომაიჭიო სული სიყვარულისაო და კიდე რა საკუთარი ცოდვების ხედვაო. ამ საკუთარი ცოდვების ხედვა თუ გექნება, შინ არასდროს არ შეაფურთხებ. არავის არ დაამცირებ. თუ ოპოზიციაში ხარ, პოზიციას, თუ პოზიციაში ხარ, ოპოზიცია არ დაამცირებ. შეიძლება შენ თქვა მინუსი და უმინუსო ვინ არის? ან ხელისუფლება ან ოპოზიცია იყოს, მაგრამ არ გექნება სიძულვილი, არ შეურაცხყოფ, არ შეაფუთხებ. თუ შენში იქნება მადლი და ეს მადლი არ მოგაგოს ღმერთმა।